საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო, რა ხდება ხოლმე, როდესაც საღამო მოდის და დრო ნელ-ნელა მატულობს, სანამ 24-ს მიუახლოვდება, დიახ, 19:45 წუთი და საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმა მზად არის რომ მიგვიღოს ჩვენ და ჩვენ მზად ვართ რომ მიგიღოთ თქვენ ჩვენო ონლაინ მაყურებლებო, სანამ გათამაშებას დავიწყებთ, იცით დღეს რა საინტერესო დღე ყოფილა? 19 ნოემბერი თურმე მამაკაცთა საერთაშორისო დღე ყოფილა, რომელიც 60 წელზე მეტია თურმე აღინიშნება და ჩვენთან, რა ვიცი, ჯერ არ შემოსულა ეს ამბავი. მოკლედ, 60-იან წლებში წინა საუკუნის შეიქმნა ეს დღე, დაწესდა სპეციალურად და ამ დღეს თურმე ძალიან მრავალ ქვეყანაში ტარდება ღონისძიებები მამაკაცთა დისკრიმინაციის პრობლემებსა და მათ უფლებების დაცვის შესახებ. აი, საინტერესო დღე ყოფილა მამაკაცებო, გილოცავთ დღევანდელ დღეს და სწორედ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ მამაკაცურად ასე. ლოტო 535 ოქროს ბურთის 2586 ტირაჟი 195,000 ლარზე და შუაშია სადღაც ასე 195,000 ლარ ნახევარი. უცნაური იყო. ჯეკპოტი და 12,000 ლარზე მეტი გვაქვს მეორე კატეგორია. 3 2 1 მოვედით. და ვნახოთ მეგობრებო დღევანდელი საღამო რას მოგვიტანს 19 ნოემბრის საღამო. ჩვენ ვთხოვთ ყოველთვის ოქროს ბურთს. ოქროს ბურთო გვინდა 195,000 ლარზე მეტია ჯეკპოტი. ეხლა რო ამოფრინდი, აი იქ ამოფრინდი და გაიმარჯვე ამ ხუთ ბურთთან ერთად, რომელიც აუცილებლად ხუთი ბურთი ჩამოგორდება და პირველი ბურთი უკვე არის 34 არის პირველი 2596 ტირაჟი. გაიხსნა და გახსნა ის 34-მა, ველოდებით მეორე ბურთს. და გაიმარჯვა ერთიანმა. ერთიანს გაუმარჯვია და 34-ს მიუგორდა ერთიანი და გამოვიდა 35. მოკლედ ორი ბურთი უკვე გვაქვს, 34 და 1. მესამე ბურთი აბა ვნახოთ. ოთხიანი არის მესამე ბურთი, 1 პლუს 4 გამოვიდა 5, მოკლედ სამი ბურთი უკვე არის და ვნახოთ ახლა მეოთხე ბურთი, მესამე ბურთი არის ოთხიანი. მეოთხე ბურთს ველოდებით ახლა მეგობრებო. ობა! აი ყურადღება აღარ მივაქციე შუალედში და როგორ არ მომაქციე ყურადღებაო ოქროს ბურთმა და ჩამოგორდა ოქროს ბურთი მეგობრებო. ახლა ველოდებით ორ ბურთს და აი შემდეგ ვნახოთ, იქნებ დღეს მოხდეს ძალიან კარგი ამბავი. შემდეგი ბურთი არის 28. 28 არის შემდეგი ბურთი და ბოლო გადამწყვეტი, აი ამ დღევანდელი დღის გადამწყვეტი ბურთი, ვნახოთ რა იქნება. 6 თუ 9. 6 თუ 9. ექვსიანი ყოფილა ბოლო ბურთი 2596 ტირაჟი მეგობრებო, რა კარგი ტირაჟია, რა კარგი კომბინაცია. ოხ, როგორ მინდა ეს ყველაფერი მერე კარგ შედეგებში რომ გადაიზარდოს და გადავიმეოროთ. წავიდა. 34, 1, 4, 28, 6 და ოქროს ბურთი მეგობრებო. იცით ოქროს ბურთი რასაც ნიშნავს, თუ ამოხვდა და ჩამოგორდა და ხუთ ბურთში სადღაც შუალედში დაიკავა ადგილი, ეს იმას ნიშნავს, რომ რაც არის ჯეკპოტი, თუ რომელიმე თქვენთაგანის ბილეთში დაემთხვა ხუთივე ბურთი, ჯეკპოტი გათამაშდა და რა არის ჯეკპოტი ჩვენთან? 195,445 ლარია ამ ეტაპისთვის. ველოდებით შედეგებს, მანამდე კი ლოტო.ჯი მეგობრებო, ლოტო.ჯი ძალიან მაგარი საიტი, გართობის საიტი და გელოდებათ ლოტო.ჯი. 597 გამარჯვებული, მეხუთე, მეოთხე კატეგორია და ეხ, ერთი ადამიანი იყო ერთი ნაბიჯით ჯეკპოტთან და ვერა და ვერა. ეხ, არა ოქროს ბურთო, შენ არ გაიტეხო გული, მინდა კარგი ამბები ხშირად ამოხდება, ხშირად ამოხდება. მოკლედ, ასეთი ამბავი იყო დღეს, ვნახოთ რა მოხდება, ხო ყველას მოგება.